Salam, Nika, პირდაპირ ეგეთ რაღაცას კითხავ რა. იცი რატო ჩვენ ხო ამოცანა გვაქვთან რომ ამ პოდკასტებით გავაგებინოთ ხალხს ჩვენ შესახებაც. შენზე იციან და უბრალოდ მინდა შენი ენით უთხრა მაყურებელ სათხარ. ხო, მე ვარ რაღაცა ძალიან საინტერესო სივრცეში და ამბავში მოვხვდი და მიხარია, იმიტომ რომ მაკლია სიახლეები რატომღაც. მარტო მგონია რომ ჩემ თავს უკეთებ სიახლეებს და ახლა შენ გამიკეთე მე და სხვებსაც გავუკეთე სიახლე და ამიტომ დიდი ხანია, რა ვიცი, ველოდები ამ ამბავს. რამდენი ხანია მითხარი, ხო? თვეზე მეტი ხო არის, შეიძლება მეტი. აა, ერთი წინაც გიწევა. დრო რაღაც უაზროდ გადის ამ პანდემიის გამო. ეხლა მითუმეტეს. ხო და დიდი ხანია ველოდები, მე ვარ ჩემს, რა ვიცი, თანამოაზრეებთან და სტუმრა თუ არ თუ რაც გინდა ის დავარქვათ რა. ერთ სივრცეში ვარ მეგობრებთან ერთად, ვისთანაც ცოტა ჯერ მახოლმე შანსი რომ ვილაპარაკო და ახლა ამ შანსს გამოვიყენებ რა. ძალიან კაი და რაღაც პატარა ისტორიასაც ვიტყვი რომ ნუ დეტალებს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ რაღაც მომენტში ნიკასთან რაღაცა საუბრობა დააინსპირირა კიდევაც რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო. ნუ ჩემში ჩვენ ყველამ ერთად ვიშალოთ, ყველას თავთავისი ინსპირაცია ჰქონდა, მაგრამ იყო რაღაც მომენტი რა სადაც და შესაძლოა მე ვარ ეს. ხო რა, ანუ მადლობა მაგისთვის. იმიტომ რომ ინსპირაცია ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის რა. ის თვალზე ხო არ გადაგდის პროექტების? ხო, შენ თუ არ გქონდა ეს წვიტავ თვალს და ასე. ხო და როგორი რაღაც არის, იცი? ჩემი ცდელობა და ჩემი სურვილი არის რომ რაღაცნაირად მოუძებნო ნიკას მიღმა რეალური არსება ადამიანი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ჩაწერას რო ვაკეთებ, ჩვენ არ გინახავს სხვა გადაცემები და ნუ კონტექსტი არის და ამიტომ გიყვები და ალბათ მომავალში მოსაყოლი აღარ მექნება ხოლმე. მინდა რომ უბრალოდ აი რეალურად არჩევი თავგადასავალი ისიც მოსულა, ისიც მოსულა, მაგრამ აი დღევანდელი არსების შესახებ მინდა გელაპარაკო, რომელიც ხარ რა, რომელთანაც იდენტიფიცირდები რომ ხარ, ვინ ხარ. საერთოდ მინდა გითხრა რომ ნიკას მიღმა ეგეთი რამე არ არსებობს რა, ანუ თუ რამე არსებობს არის ნიკა. აქ ხედვის პრობლემა არის ალბათ, ვინ რანაირად ხედავს, იმიტომ რომ ადამიანები წინასწარ განწყობას იქნიან რაღაცის ნახვისას. ხო, აი პირობითად, რა ვიცი, ფილმს რო შეუქებს ვიღაცა გონიერი ადამიანი, შეიძლება დაუშვათ იმ განწყობით უყუროს და რაღაცა აღმოჩენები ამით დაბლოკოს რა, იმიტომ რომ უკვე წინასწარი განწყობა აქვს. ამიტომ ვინ რას ფიქრობს ნიკაზე, არ ვიცი, ალბათ იმის ბრალი არის რომ თვითონ არ იძლევიან საშუალებას რომ მათთან გამოვიდე, ასე ვთქვათ, ანუ მე ვიყო მე და არა ის რომ იმ კონკრეტულ მომენტში ვიყო რაღაც მსუქანი ბიჭი ან რაღაც ვიღაცისთვის უბრალოდ სათვალიანი კაცი, ან ხო ხტები რასაც გულის. ამიტომ ნიკა არის ერთი, უბრალოდ მე თვითონ ჯერ არ ვიცი ეს ნიკა ვინ არის და ჩემი აზრიც და ალბათ ცხოვრების აზრიც იმაში არის რომ მოვასწრო ადამიანმა ის იცოდე ვინ ხარ. ანუ მე მაგალითად რაღაცა ტიპის ის ნიკა სულ იყო და მამოძრავებელი ის იყო რა, რომელიც ნელ-ნელა იზრდება, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა დაუშვეტელი სურვილი შემეცნების, ახალი ადამიანების გაცნობის, მეტი ინფორმაციის მიღების და მე როცა ინფორმაციის მიღებას ვლაპარაკობ, მაშინ ეს არისო რა, ინფორმაციის მიღება იყო ბებია სკოლიდან ამბავს მოიტანდა სკოლაში შენი კლასელი რაღაცას იზამდა. შესაბამისად ეს ტიპი, ეს ნიკა, რომელიც არის აი გიჟივით გადარეულია სიახლეზე, ახალ ადამიანზე, ურთიერთობებზე, მეტ გახსნილობაზე, მეტ თავისუფლებაზე, აი ეგ არის ნიკა, რომელიც რეალური ნიკა არის. ვიღაც ადამიანები რაღაც კონტექსტში ამას ყოველთვის ამახინჯებენ, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ნახატზეც თქვა, თქო რა, ეხლა დახატული ბიჭი კი არ ვარ შეიძლება, მაგრამ ნახატის აღქმაც ინდივიდუალურია და ადამიანის აღქმაც ინდივიდუალურია. უბრალოდ ნახატი არ გელაპარაკება მაინც, ანუ ნახატს ვერ აძლევს შანსს ბევრჯერ. შეიძლება ერთხელ ამ კუთხეში დაუყვირდე მე რაღაც, მე მოწიო და სხვანაირად დაინახო რაღაცა, მაგრამ ნახატი მაინც იმდენად მეტყველი თუ არის ვიდრე ადამიანი, ესე იგი ეს ადამიანი არის ჩაკეტილი ადამიანი, რომელსაც
ან არ აქვს ენა, რომელთაც უნდა ილაპარაკოს და გამოხატოს, ხო? ამიტომ თუ ვინმე გულისყურით მისმენს ცხოვრებაში, გამორიცხულია რომ გაუკვირდეს ჩემი შემდეგი რამის თქმა. ანუ აი ადამიანები იმიტომ არიან გაკვირვებული, რომ რაღაც დროს, აი რა დაგემართა მაშინ რომ ასეთი იყავი, ახლა ისეთი გახდი, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ორიდან ერთ-ერთ შემთხვევაში ისინი არ მისმენდნენ გულწრფელად. ანუ მათ ჰქონდათ უკვე რაღაცა წინასწარი განწყობა, რაც უნდა მიეღოთ იმ დროს ნიკასგან. და უბრალოდ იქ მაყოფილებდნენ რაღაცა პირად სურვილებს რა. ნიკა კი არ აინტერესებდათ, ნიკა იყო რაღაცა რუპორი რა, რაღაცა ტიპი იყო, რომელიც აი ხმა აქვს ან რაღაცა ფორმა აქვს. და შესაბამისად, სულ მიკვირს ხოლმე, როცა ვიღაცა მეუბნება, აი ადრე რო რაღაცა და ახლა რაღაცა, რაღაცა მე ჩემ თავს ხედავ აი ძალიან სწორ კონტექსტში, მაშინაც და ახლაც, და ეს თლიანობაში ერთიანი კონტექსტია და ეს არის იმ ნიკას ძიება. ანუ ჩემ თავში საკუთარი თავის ძიება. რა მაინტერესებს? არასდროს არ არის, არასდროს არ დაწყებულა ეგ წერტილი, როდესაც რაღაცა არსება, რომელიც იყო მანამდე ისეთი არსება, რომელიც ჯერ არ ეძიებოდა და უცებ დაიწყო ძიება. შესაძლოა ესეც განგზობითი არსებაა, მაგრამ ეგრე რომ დაიბადე იმ წამიდან არის ეს უწყვეტობა? გეტყვი რა არის. შეხედე, საკუთარ თავთან მიმართებაში თუ ვიტყვი, ხო, ბავშვობაში ჩავთავოთ ბავშვობა, დავუშვოთ, ну, თინეიჯერობის ბოლო წლებამდე არა, მაგრამ აი დავუშვოთ სადღაც 15 წლამდე. რეალობაში, სადაც ცხოვრობდი, ძალიან რთული იყო, უბრალოდ გარემო არმაძლევდა საშუალებას იმის, რომ ბევრ ადამიანისთვის, ბევრ ადამიანთან მელაპარაკა იმაზე, რაც მაწუხებს. მაწუხებს აღგულისხმობ უარყოფითი კონტექსტი. რა ჩვენ გინდოდა? ხო, რაც ვარ, რა დაუშვოთ ესე ვთქვათ, ხო? ხო და ესეთი იყო რამდენიმე, აი 4-5 უახლოესი მეგობარი, რომლებმაც იცოდნენ, ანუ ჩვეულებრივად მე მათთვის ძვირფასი ადამიანი ვიყავი და ეს მაძლევდა საშუალებას, რომ არ დამეკარგა ეს კონტაქტები, მიუხედავად იმისა, რას ვთვლიდი რაღაცა კონტექსტში. არა, ხო და გეტყვი რა სულ იწყება. ეს ძალიან, ხო და ესეთი მახსოვს ჩემი თავი. უბრალოდ მე ახლა იქ ხო ეგეთი შეზღუდვა მქონდა. ამიტომ ჩემთვის ამოცანა გახდა მეტი ადამიანის პონა, ვისთანაც ადვილი იქნებოდა მენიკა. ანუ რა, ნიკა ყოფილიყავი თუ რაც გინდა. ეს იმ ჩაკეტილ პატარა ქალაქში მენიკა, ხო, მენიკა რა. ხო და ანუ ეს პატარა ზესტაფონის შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გახსნილი ისეთი გონება გახსნილი ხალხი ცხოვრობს ნამდვილად, ხო? მაინც რთული იყო იქ და ეს რომ ეს შესაძლებლობა იქნებოდა სადღაც უფრო დიდ სივრცეში, რომ მე აი მეყვირან რაღაც კარგი გაგებით რა ნუშო, თუნდაც გამეცინებ, თუნდაც მეხუმრა. ანუ ყველაზე მეტად რაც გამომდიოდა, როგორც გამოვხატავდი ჩემ თავს, ეს იქ უბრალოდ ამაზე მეც ვერ ვიზამდი. ანუ გამოვხატავდი ხოლმე ჩემ თავს რაღაცა მეგობრულ შეკრებებზე, როგორც აღმოჩნდა, ხო? ან რაღაც, ანუ ჩემ თავს იქ ვერ ვიპო, ანუ და მომეკლა ჩემი თავი. აი ეს ამას ახლა ვგრძნობ რა, თორე ის კი არ მაწუხებდა, იმიტომ რომ იმ პატარა სივრცეშიც მე და თავისუფლებაც ჰქონდა, მე რა ნიკაც ვიყავი, იმაშიც პოულობდი, თამაშობდი, ვიტყუებოდი, ვერგებოდი რაღაცებს, მაგრამ ეს იყო ამ ნიკას რაღაცნაირად დაცვის, ისიც იყო გესმის, ანუ ამ ნიკას ასე ვყიდდი. ანუ აი ესეთნაირი შეფუთვა მიწოდა. მე და პატარაობიდან ესეთი ცოტა ჩათლახი ვიყავი ამ თვალსაზრისით რა, რომ აი მინდოდა რომ ჩემი იდეა როგორმე, აი მოტყუებით იმით ამით, მაგრამ ჩემი აზრი გაეგო ვიღაცას რა. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მე ამას ჰქონდა პატარა წვეტა, აი შენ წერა მითხარი რომ ჩამოხვედიო ზესტაფონულობაო თუ იყო რაღაცა შემშლელი ფაქტორი და რაღაცაო რა. უბრალოდ უცხო გარემოში სანამ გაიგებ რა ენაზე უნდა ილაპარაკო, მანამდე რაღაცა პერიოდი რა მაინც ჩუმად ხარ რა, აი
დიდხანს თუ გაწელე, ესე იგი ინტერესი არ გაქვს. მაგრამ რაღაცა პერიოდი, მე ეს ხო არის, გახდი სტუდენტი, ეს სხვა პასუხისგებლი, რაღაც სხვა მენეჯმენტი ჩაგაბარე, სახლი უნდა დახვეტო, რა ვიცი, რაღაცეები არის, ანუ რუტინაში, რუტინას მიაქვს, იმ დროს მიაქვს რუტინას დიდი ენერგია, როცა შენ უნდა ახალი სივცე დაიპყრო, ხო? აი, წარმოიდგინე, პირველად უნივერსიტეტში რომ მივედი ღიაკარის დღეზე, მე მახელა ფოიოშ ნანახიან მქონდა. აი, გამოვშტედი, აი, რომ შევედი, დიდი კიბეებით უკნიდან კლუბში შევედი და ხა რატომ ახსოვს გარდა იმ ემოციისა, მე იმ კლუბში ერთი 10 წელი თუ 8 თუ რამდენი ხანიც იყო. ის კლუბი იყო ჩვენთვის, აი, როგორც ეს ოთახია, შენთვის ახლა სახლივი და იმის მასშტაბს საერთოდ ვერ აღვიქვამდი, მაგრამ ეს რომ პირველად დავინახე და უცებ აქ აღმოჩნდი, გესმის? ცოტა დავიბენი. მიუხედავად იმისა, რომ და ამიტომ პირველი ეტაპი მაინც ცოტა ისე მოვიქეცე, მარტო შინაურებთან, ვისთან ერთადაც ჩამოვედი მაგალითად, ხო, ჩემ მეგობრებთან, კლასელებთან, ძმაკაცებთან. აი, ამიტომ იქ მაქვს ყველაზე დიდი პაუზა. იქ დავკარგე რაღაც თვალსაზრისით ის ნიკა. გესმის? ანუ და მე ნუ ეს როდესაც რუტინამ შეჭამა და აი ამ რუტინამ შეჭამა, ხო, რუტინამ შეჭამა და იმან რომ მე стереотипма майнц ай стереотипма შემჭამარა თვალსაზრისით, იცი რომ თლატისე კი არა რაღაც ნოდარდუმბაძის იმაში რო არის რო იმ ქალაქში იქ ფთხილად ჩადი და იქ ყველას და თვალ თუ რაღაცა რო არის და საათს მოგპარავენ თუ რაღაცები რო ანეკდოტებში თლად ასე დაძაბული კი არ ვიყავი, მაგრამ ჩემთვის თბილისი იყო თბილისიდან ზაფხულში ჩამოსული ტიპები. ანუ ეს იმდენად განსხვავებული იყო ისედაც. აი, წელიწადში ერთხელ ერთი თუ ხედავდი თუნდაც ნაცნობებს, გოგუებს, სხვანაირ ადამიანებს, გესმის? რაღაცას კი არ გულისხმობ, რომ ჩვენ რანგის პონჩი კი არ ვიძახე, სხვანაირ ტიპები იყვნენ. აი, რა ვიცი, სხვანაირად ლაპარაკობდნენ, სხვა რამე ეცვათ. და თვეში ერთხელ ხდებოდა. ხო და ეს თვეში ერთხელ ხდებოდა, წელიწადში ერთხელ ხდებოდა, ერთხელ რაღაც მომენტში ხდებოდა. ეგრევე რომ გიყვარდება, იმიტომ რომ ახალი და სხვანაირია რა, ყველა სოფლიელ თუ რაიონელ ბიჭს რო ის გოგო უყვარდება რა და როგორც თუ რაღაც არის, ხო? და აი ეს იყო რაღაც დონეზე ვიდრე აღვიქვი რა, აი მოვიედი ესე და აი გავიხედე, გამოვიხედე და მივხვდი რომ ადამიანები ისე თურმე არ განსხვავდებიან, როგორც ამას გვეუბნებოდნენ რეგიონალური თვალსაზრისით რა, ანუ ამასა თბილისელი ადამიანებთან ურთიერთობაც თუ ადამიანია და ადამიანი ხარ, ეს არის ყველაზე მარტივი რა, ვიცი ხო, ეს ხო არ არის რაღაც. ერთი რაღაც მაინტერესებს გულახდილად, აი მანამდე უბრალოდ იმ ადგილს გამოვეკიდე გონებაში, მაგ ჩანიშნული როგორ მიუბრუნდე იმ ადგილს რა და ეხა გამოვიყენე მაგას. ესე მანამდე თქვი ესეთი რაღაცა, რომ იქ სადაც ცხოვრობდი ზესტაფონში, როდესაც ვიყავ ამ ჩემს გარემოში, საკმაოდ გონება გახსნილი და გონება ღია ადამიანები იყვნენო რა, და ჯერ დამაინტერესა რა კრიტერიუმი არის, როდესაც ამბობ, ანუ რას გულისხმობ, ხო, შენთვის ეხლაც და მაშინაც და ოღონ ნახე რას მინდა დავაკავშირო, ოღონ ჯერ ახლა მე რო გისმენდი, რო წარმოვიდგინე შენ ისტორია, ის მაგარი შეგრძნება დამება და პირდაპირ გეტყვი, უცებ სრულად თითქოს ჩავიტვირთე, რომ მაიცა, მე ხო ვაფშე ვერ ხვდები იმ მდგომარეობას, როდესაც ვიღაც გოგო ჩამოვიდა წელიწადში ერთხელ და ვახ, რაღაცაი გზნობა იყო და შეიძლება გემართებოდა ლენინგრადიდან ჩამოსულ გოგოებს. ხო, კიდე ხო. და მაინც ხდებოდა, მაგრამ და აუ რამხელა განსხვავებული, მე ის რომ წარმოვიდგინე, რომ აი რომ შედიხარ ამ ტაძარში, იმაზეც კი ვიფიქრე, ეგ ხო იციან იმათ, ვინც ეს მასე ააშენა. ხო, თავისთავად. მაგანაც ხომ არ დაგაკარგვინა ის რამოდენიმე წლები, რომ ეგრე დაგხვდა გარემო რა. და მე ბოლოს ყველაზე რთულ ადგილას, სადაც მინდა ეს სამი კითხვა ერთად წარმოედინე, სადაც მინდა შევაერთო არის აი გონება გახსნილი ადამიანებიდან რომ წამოხვედი, როგორ მოგეჩვენა, აქ უფრო გონება გახსნილები იყვნენ თუ როგორ იყო შენი შეფასება იქედან აკაურობაზე რა? აჰა, გეტყვი ახლა. მოკლედ დავიწყოთ იქიდან, რომ რა კრიტერიუმი. ხო. კრიტერიუმი ჩემთვის, აი რა ვიცი, სუბიექტური ვარ ალბათ, მაგრამ არსებობს გარკვეული კვლევები, რომელიც ამას ადასტურებს, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს მოვლენის დანახვის სხვა, ან მოვლენის სხვაგვარი კუთხით დანახვის უნარი და ეს არის იუმორი. ანუ იუმორი
გამორიცხული არის, რომ ადამიანს არ ხდიდეს უფრო გონება გახსნას. ანუ აი ეს არის ჩემი მთავარი კრიტერიუმი. მეორე საკითხი არის ის, რომ თავისთავად იუმორი, როგორც მოვლენების დანახვის საშუალება, გაძლევს ურთიერთობის გამარტივების საშუალებას. ანუ ეგ არის რა, არსი, მაგიტო არის ეგ არსი არის, რომ ზესტაფონში ადამიანებს შეეძლოთ მარტივად ეურთიერთათ, თუმცა არა ღრმად. იმიტომ რომ ეს არის უკვე სიმცირის გამო, პროვინციის, არა იმ თვალსაზრისით არ გულისხმობ რამე, შეურაცხყოფის თვალსაზრისით, პატარა ქალაქი, სადაც ყველამ ერთმანეთზე ყველაფერი ისე იცის, როგორც ვიცით, რომ იცის, და შესაბამისად ეს ადამიანები ცდილობდნენ აი ამ რაღაცა დაძაბული დისკომფორტის მოხსნას ამ ფორმით, ანუ იუმორით. იუმორით და ამ ტიპის ურთიერთობებით, ასე ვთქვათ რა. მაგრამ თავისთავად ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ამის მიღმა კიდე არსებობდა რაღაცები, მაგრამ გამოხატვის ფორმით ეს მაინც კომფორტული იყო. შეიძლება ცოტა ყალბი იყო, მაგრამ ადამიანი თუ ხუმრობს, უკვე ის ბევრად უფრო გულწრფელია. ბუნებრივ ხუმრობას გულისხმობ ამ შემთხვევაში, არა იუმორისტიროთ კითხულობს ანეკდოტს შოუში, რომელიც დაუწერეს. არა, ანუ ტიპი, რომელიც ხუმრობს, იმ წუთას ბევრად უფრო გულწრფელია, ვიდრე მანამდე, ვიდრე გელაპარაკებოდა სერიოზულად რა, იმიტომ რომ უცებ გაიხსნა ის და რაღაცა ფორმულა ტვინში ზზზ განათდა და გითხრა რა და შესაბამისად შეგიშვა უფრო ღრმად. ეს არის ზესტაფონელების, ასე ვთქვათ, გონება გახსნილობის ჩემი კრიტერიუმი. მეორე ნაწილი თავისთავად, რა თქმა უნდა, არქიტექტურის არსი ხო ეგეც არის რა, რომ არათუ არქიტექტურას დღემდე ადამიანები მანქანებსაც კი მაგის მიხედვით არჩევენ, რომ შენ იმასო დაინახო, რომ შენ გვერდზე აივლის ეფექტი. ესეთი შთავაზლება მაქვს რა, იქ რაღაც დეტალი რაც უფრო მაინტერესებდა იყო, რომ ხომ არ დაგხვდა არქიტექტურის გარდა ესეთივე ფორმით, როგორც ეს არქიტექტურა დაგხვდა შეგნებულად თუ რაღაც ეგრე, რომ ააგე შენ გამზადებული რაღაცა. ესე ხო არ დაგხვდა საზოგადოებრივი, ანუ ეს ძეგ ფიზიკური არქიტექტურა საზოგადოებრივად სხვა იყო გაძეგლებული ჩემთვის, ესეთი ის არის, ხო, ალეგორია. ხო და აი ნახი რას გულისხმობ, რომ იმდენად დავავიწროებ და შენ წლები თქვი და წლები ამას არ დაჭიროები, აქ საუბარი არის სავარაუდო ერთ წელზე რა, ან პირველ კურსზე, მოდი ესე ვთქვათ რა. აქ საზოგადოება რა თქმა უნდა არ დამხვდა მე ისეთნაირი გახსნილი, როგორც დავემშვიდობე იმ საზოგადოებას, სადაც ცხოვრობ 16 წელი. ეს ახლა ლოგიკურია რა, თბილისი იქნება ეს, ტეხასი და მნიშვნელობა აქვს, ან მაინც ახალია და ისეთი არ არის, როგორც მანამდე რაღაცა იყო. თუ ავღანეთიდან არ გავიხარ, მაგალითად, თუმცა პირიქით თბილისელი თუ ჩამოვიდო და შენთან იქ რა, იქაც ეგრეთი და კი, არა, მე იმის თქვა მინდა, რომ შეხედე შენ, ხო და პატარა ქალაქსა და დიდ ქალაქს შორის, რა სტუმარმას მიმძლობის ამბავი არის რა, შენთან რომ ჩამოდის პასუხისმგებლობა, შენ გძნობ, შენ პასუხისმგებლობას გძნობ, რომ შენზე, ასე ვთქვათ, აზრი წაიღონ უკეთესი, სადღაც ქვეცნობიერში, ხო, უკეთესი პასი გააკეთო ფეხბურთის თამაშის დროს, კაიხმააციო სიმღერის დროს გიტარაზე სოდი და ლექსი, ვთქვათ, რაღაცა. თბილის ესეთი ერთიანობა ხო არა არ და ეხა მე რო აქ დღეს მე რიواცხადებს დღეს ქალაქში შემოვიდა 16 ზესტაფონელი 18 თელაველი და აბა ჩვენ ვიცით ქალაქში აბა ჩვენ ვიცით თუ ვაჩვენოთ როგორი მაგრებიოთ ანუ ესეთიანობა ხო არა არის რა თბილისში როგორც ხა თბილისის დინამო არ არის თბილისის გუნდი ანუ თბილისი ხო ვერ არის ხომ თბილისის დინამო ქვია და თბილისის დინამო ანუ არ არის თბილისის და აქედან გამომდინარე ამას გეუბნები ანუ შენაც მითხარი და თბილისს ეს არა აქვს, ამიტომ რა თქმა უნდა განსხვავებულად დამხვდნენ. ანუ განსხვავი ეგრეთ, ანუ ჩაულებრივად დამხვდნენ რა, თორე რამე განსაკუთრებული და ადაპტაცია დაგჭირდა. ჩაულებრივი ამბავია, მაგრამ ნახე პლუს ამას რა ემატებოდა, რომ მე არჩევანი 1995 წელია წარმოიდგინე და 1995 წელს თავარი რაც ხდება არის ის, რომ პირველად არის ეკონომიკური წინსვლა. 95 წელი არის, როცა აი დიდი ნახტომი გააკეთა შევარდნაძის მთავრობის ეკონომიკამ მაგ დროს. ეგ არის პირველი. მე რეკა ეხანია ყოფილი ეგ ამბავი, მაგრამ 95 წელია და საფინანსო ეკონომიკური ეგეთი მიმართულების რაღაცეები ძალიან აქტუალური გახდა, იმიტომ რომ ქვეყანას ეკონომიკა აქ ჭირდებათ ეკონომისტები, ფინანსისტები და მეც ეხა როგორც რა ვიცი, ნუ მათემატიკა კარგად ვიცოდი, სკოლის თვალსაზრისით რაღაცა
და აი ეს უცებ ჩამოყალიბდა ეს პოზიცია რომ ეკონომისტი უნდა გამხდარიყო. არასდროს არ ვფიქრები როგორ შეიძლება რომ 91-ში, 12-ში, 13-ში სწავლობდი სკოლაში და გეფიქრა რომ შენ უნდა გამხდარიყო ფინანსისტი ან ეკონომ ანუ რისტიც უნდა გამხდარიყო ის არისო ხო ანუ რა ეკონომისტი როგორ უნდა გამხდარიყო ან მაშინ უნდა ყოფილიყავი მე აი რევოლუციონერი რომელიც აი იგონებდა ახალ იდეას რომ კონცეფციას ქვეყნის გადარჩენის არასდროს ეს ჩემს თავში არ ყოფილიყო ალალად გეტყვით ხო და შესაბამისად პროსტა გავხდი რაღაცა აი ამ დინების ნაწილი ანუ მან დაირღვა ჩემი თავისუფლების პირველ ის ამ ეგეც სტრესი იყო რუტინის სტრესი ეგ იყო რომ მე უცებ სტუდენტობა მინდოდა მე არც ვიცოდი რა მინდოდა რეალურად მე მინდოდა ახალი ცხოვრება თბილისში საერთოდ გაუაზრებელი მქონდა სამწუხაროდ ეხლა რა ვქნა ეგეთი ცხოვრება იყო რომ გაუაზრებელი მქონდა რა უნდა გამოსულიყო ის ერთი წელი ზუსტად ეს იყო აი როგორი ტიპის ურთიერთ აი რაღაცა დიდი ამბების წელი არისო პროპორციულად რა თორე მაგ წელს მე გავიცანი ადამიანი მე რომელი ადამიანი ჩემ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ჩემი გზის თვალსაზრისით გესმის მაგრამ აი დიდ ბურუსში და რაღაცნაირად შემოძრა ეს ტიპი აი გოჩა თანდარაშვილი რა ვიღაცა იმას კი აბლაპარაკო არ სათქმელ ადამიანზე რა რომელიც აღმოჩნდა ლინკი ჩემი უკვე არა მაგლივში იყო ისიც ანუ ის კომერციის ფაკულტეტზე სწავლობდა მე ეკონომიკის და აღმოჩნდა რაღაცნაირი ლინკი სულ სხვა ტიპის ჩემი ასაკის და ცოტა დიდ ადამიანებთან დასაკავშირებლად. სულ სხვა ტიპის, ვიდრე მე ერთი წელი იქ ვიყავი. ძალიან კარგ ადამიანებთან რამე ესეთი დიდი ფუნდამენტური განსხვავება იყო. სხვაობა იყო იმაში, რომ ის ადამიანები ეძებდნენ ყოველ წამს ფორმას, როგორ ეთქვათ რაც უნდათ. ანუ აზრი ეს იყო რა ეხლა მიშამ შულდაძე ხო ჩემი ძმაკაცია და იცი შენ რა მიშაც მაგ დროს გავიცანი მეორე კურსზე ანუ მიშა იყო ადამიანი უკვე რომელიც რა ვიცი თუ რამე ეტაპზე შეიძლება რომ საკუთარი თავი გამოევლინა აი ყველანაირადო ცდილობდა მაგალითად იმაში რომ მაგარი სკოლის თვალსაზრისით გონიერი და კაი სკოლა და გდისა და ქვია ბენდი ანუ უკვე იყო მუსიკოსი როცა გავიცანი და ეს იყო დრამერი რა გესმის მე აღმოჩნდა მომენტი როდესაც გადაწყვიტა რომ გამოხატვის ფორმაში ყოფილიყო ეს ტექსტუალური ნაწილი და კავენის თემა და თან ეს უნივერსიტეტს ეს ტრადიცია ჰქონდა და ვიღაცა ტიპები ვინც უარი თქვით მაგალითად პოლიციე ასე ვთქვათ რა უნდა გექნა შეიძლება ეკონომისტი ყოფილიყავი საგადასახადოში მემუშავა და ქთამი უნდა ამეღო კაია თუ ცუდია ამაზე შეიძლება ვისაუბროთ მაგრამ ქთამი უნდა ამეღო და ეს იქნებოდა ჩემი ერთი გზა. მეორე გზა იქნებოდა რომ უნდა წავსულიყავი პოლიციაში ან სადღაც წავსულიყავი აი ეგეთი შანსები იყო და რო წარმოვიდგენდი რა მიშამაც სადა სხვათა შორის ახლა სხვაზე ლაპარაკი მიწევს მაგრამ შო მიშამაც სადა და მისი გონიერების მისი ყველაფრის ერთ-ერთ აუდიტორიული კომპანია მეგობრებთან ერთად რომელიც აი ერთად დაარსეს იმან დაარსებულზე ეგრევე მივიდა ორი წელი თუ რაღაც ერთ წელი იმუშავა და ის დიდი კომპანია დღეს მაგრამ ანუ მისი გამოხატვის ფორმების სურვილი უბრალოდ წარმატებულ აუდიტორობაში ვერ იფარგლებოდა ანუ გამოიცხულიყო და ეგეთები ვიყავით ყველანი აი იქ ვინც ვიყავით დაახლოებით არის ამდენი 20 კაცი თუ 30 კაცი ეს ადამიანები ანუ მოძებნეთ ერთმანეთს ეს ადამიანები როგორც კი ვიპოვნე დაიწყო ნიკას იმ რაღაცა ნიკას გაზრდა რომელიც ცოტა ხანი გაჩერდა და რომელიც უბრალოდ აი ზუზუნებდა რა ესე ვთქვათ. ხო, ის ერთი წელი ზუზუნებდა. ხო, ზუზუნებდა და აი გეურთე ცუდი საურთიერთო კი არ ვიყავენ, დეპრესია კი ამჭიდა რაღაცა რა. უბრალოდ მაინც თავდაცვით. მარტო ჩემზე ხო არ არის ის რაღაც ერთი 7-8 ადამიანი ჩემი თანატოლები, ვინც დაამთავრეს ესტაფოში სკოლა, წამოვედით აქ. იმათაც სხვა ანალოგიური პრობლემა ქონდა და გვინდა არ გვინდა და ერთად მიწევდა. გადა ზუზუმი რა ხან ჩემთან ხან იმასთან ხან ორ-ორი ხან სადღაც რომ აი ნუ გეშინია აქავარ რა დაახლოებით ეგეთი ამბავი რა და ეხლა ის ნიკა ხო დასაწყისში ვართ ნუ დასაწყისში როგორ და აი ხა დღევანდელ დღეს რო გადმოხდეთ რა და დღევანდელ დღეს რა არის ის რაც ღამე არ გაძინებს რა პირობითი გამოხდქმა ხო ანუ რაზედაც გეფიქრება
ყველაზე მეტად რა და აი ეს ღერაც ხდება იმაზე ანუ ეძინება ხოლმე რა ეს ესე რომ თქვა ზოგადად მაგრამ რა არის თავარი პრობლემა არის არა იცი რა არის საფიქრალი მოდი ერთად ესე დავაკონკრეტებ შეიძლება საფიქრალი ქონდეს რომ აა კრედიტი მაგ გადასახთელი ესენი გადავაგდეთ იქ ისამაკ სადღაც მისატანი ესენიც გადავაგდეთ ანუ ეგ საფიქრალებიც არის აი ყველაზე ბოლოს სუბთან ხო აი ნიკასა აქვს პრობლემა ანუ ყველა დანარჩენი პრობლემა თუ რამე პრობლემა არსებობს მომდინარეობს იქიდან რომ გარემო უქმნის ნიკას ნიკებს ლევანებს ასე ვთქვათ იმ ნამდვილ რაღაც რეალურ ტიპებს რა რომლებიც ჩვენ თავში არიან და რომლებიც რაც უფრო ვიზრდებით ჩვენთან და იზრდებიან ხო და შესაბამისად ჩემთვის დღეს იმ ნიკასთვის ნამდვილი თუ რაც გინდა ერთი ნიკა თქო და ვიდან გიყვი მაგრამ მისთვის პრობლემების აკმა ასაკის მატებასთან ერთად მე სიბერეს არ გულისხმობ ჯერ უფრო მძაფრია გესმის მე უფრო გძნობ როგორ ლახავენ აი როგორ ცდილობენ რომ ეს ნიკა იყოს რაც შეიძლება ჩუმად ანუ ეს ნიკა მოერგოს ყველაფერს რასაც გარემო თავაზობს და არ არსებობდეს ამ ნიკასთვის კომფორტის შექმნის შანსი აი ეს არის ყველაზე მთავარი როგორ გითხრა აი ხანდახან ესე წევარ ხოლმე და აი ისე ფიქრებში ხო ვარ წასული ისე ამოვიხნეშებ ხოლმე რაღაც მომენტში რა რომ აი ჩემი ძველი გადმომხედავს და აი რა მოხდა რაღაც უნდა მოხდეს ისე იცის ანუ სად ვარ აი ეგ აინტერესებს აი რაზე დაგემართა ეგ ამავე თორე უკვე იცის ახლა ამდენი წელია ხო რა ფიქრობ რაღაცაზე იმაშო აი ეგ არის ყველაზე უბედურება რომ ხედავ რაღაცას აქტს, არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტისგან თავი შევიკავოთ თუ გინდა. ხედავ აქტს, სადაც ერთ მხარეს ვარ მე ადამიანი ნიკა და მეორე მხარეს არის ვიღაცა, ვინც აი საერთოდ არ აღიარებს მე რომ ადამიანი ვარ. ანუ მე მიქცევა როგორც არა ადამიანს და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ირადად მე არაფერი არ დამიშავებია თუ არ გამიკეთებია მინიმუმ ეს სტანდარტი რო დავიჭირო თამასისტვის რომ ესეთი გარემო ყოფილიყო ანუ საკუთარი წილი ეგოისტური ეგოცენტრული რაღაცა პასუხისგებლობის თუ რაღაცის რო იყოს უბრალოდ ხვდები რომ აი ჩვენ ასეთი არაფერი არ დაგვიშავები ადამიანი ვერ დააშავებს უბრალოდ ესეთ რამეს რომ მას მოეცენ არა ადამიანურად ეს არის უბრალოდ ის რომ შენ ადამიანად არ თვლიან მე ცოტა კიდე მინდა რომ გავიგო მან პრობლემაში სად მიდიხარ ნახე აი წარმოვიდინოთ რომ ნიკა არის ყვავილი რომელსაც უნდა რომ გამოიფურჩქნოს და ვიღაცა უშლის ხელს ან რაღაცას გარემო უშლის ხელს რაღაც ესე ხედა რომ აი რაღაცა არის ჩემში ადამიანობათ რაღაცა რომელიც იფურჩქნება და არის არაფურჩქნინებენ რა ხო და იძახი რომ ეს ცუდია რა ნუ უშლი ამ გაფურჩქნაში ხელს რა არის ის, რასაც რაც იფურჩქნება, რომლის ძალიან იფურჩქნება როგორც. რა არის ის, რაც ყვავილობს? რა არის ის, რისი ყვავილობაშიც გიშლიან ხელს? გავიგე რომ გიშლიან, შენ ციცი და რა ვიცი, რა არის ის ყვავილობაში მიშლიან ხელს? უბრალოდ ნახე აზრი. იქა კარგია რომ გიშლიან, ماشي რითი მეუბნები რომ იქა კარგია რომ მეუბნებიან რატომ არის კარგი? ანუ ისე თქვა მინდა იცი, არ არსებობს გაფურჩქნული ყვავილი. რომელზეც მაგალითზეც მეტყვიან რომ აი ნახე რა ცუდია არ არსებობს. პრობლემას მაგაშია რომ ჩვენ არ უნდა გავიფურჩნოთ, იმიტომ რომ არავინ არ იცის როგორი ყვავილი ვართ. პრობლემა მაგაშია. ჩვენ ყველა მიცოდეს რომ ყველა ვართ ია დავუშვათ. მაშინ ჩვენი გაფურჩქნის პრობლემა არ არის. მაგრამ მე, შენ, ის და მილიონი და მილიარდი ადამიანი ჩვენ ვართ სრულიად მოულოდნელი განვითარება იმ ტოტის რომელსაც ჭრიან. უბრალოდ ჭრიან, ანუ წარმოიდგინე, მუდმივად ცდილობენ რომ ჩაჯდეს სტანდარტში სუგასლაში არის რა. ანუ ჭერის რაღაცა სივრცე. და რატო რომ სიურპრიზი არ გაიჩითოს? არა, იმისთვის რომ, არა, სიურპრიზი არ გაიჩითოს კი არა, იმისთვის რომ მას შეეძლოს ანუ ძალა არ აქვს რა, მოკლედ, ანუ შენ ხარ ყლორტი. არაფრის, არაფრის ყლორტის ფასი არის დაუდგენელი. აი ეს ალეგორია შეგვიძლია ვთქვა. თუ იცი რომ ეს არის
X, არ ვიცი, მარიხუანა, მზესუმზირა, ვარდი, ყაყაჩო, იასამანი თუ რა, პალმა. შესაბამისად, შენ იცი რომ ეს რაღაცა ამ რაღაცის ფასი არის, აი ესეთი ამდენი პალმა ყავს ქვეყანაში, ამდენი ესა რა ქვია და ამდენი ეს. და ზესტაფონიდან ამდენი ჩამოვიდა. ხო, ზესტაფონიდან ამდენი პალმა ჩამოვიდა. მაქვს ხალხის სახში ორი პალმა ზესტაფონში. უცნაური ამბავია ზესტაფონში პალმები, მაგრამ დედა ჩემი სოხუმელია და იქ შეუქნა ბაბუამ ისა რა რო უცხოდა ისა თავ. ხო და იქ, როდესაც შენ უბრალოდ ხარ ყლორტი გადაჭრილი, გასხლული ყლორტი ხარ და მეტი არაფერი ხარ და შენ არაფრის არ, ანუ შენ არც გამორჩეული ხარ და არც გამორჩეულად მოგიდგებიან და შესაბამისად შენი ფასიც არის არაფერი რა, იმიტომ რომ შენაირი ყლორტი არის ყველა და შენ უბრალოდ გექნება საშუალება რომ იყო ყლორტი. თუ გინდა იქნები ყლორტი, თუ და არც ყლორტი არ იქნება. და როგორ ფიქრობ, ისენი ცოტახანი აქ დავრჩით მე თვითონ მაინც ამ ყლორტზე და იმ ყვავილზე მინდა რომ ჩაგეღმავდე შენ და ზოგად ცოტახანი იქ დაუბრუნდები, მაგრამ ეხლა აქ არ ფიქრობ რომ ისენი ვინც ჭრიან ამ ყლორტს თვითონაც გადაჭრილი ყლორტები არიან. მაშინ ვინ არის ის, ვისაც გულისხმობ? ანუ ეგ რა ფენომენთან გაქვს? გადაჭრილი ყლორტების, ანუ შეხედე, თვით ყლორტჭრა ხდება თუ რა არის? შეიძლება არის. აი ნახე, ჩვენ რადგან ვართ ყველა ინდივიდუალური ყვავილი, შეიძლება სადღაც რომელიღაცა ყვავილი, რომელიც არ არის კარგი მცენარე. ანუ ჩვენ ყვარობთ, რომ ყველა ადამიანი კარგი შეიძლება იყოს. ანუ ხო შეიძლება რომ რაღაცა სასათფურე პირობებში სადღაც ვიღაცამ ბევრი თავისი ფინანსები დახარჯა, რესურსი დახარჯა, სანაცნობო დახარჯა, რომ აი ამ ეთ 30 ძირ ყავილს ხელი არავინ მოკიდოს. და ბოლომდე გაიზარდოს. გაიზარდოს ბოლომდე რა. რა ვიცით იქ რა გაიზარდა? შეიძლება კაი გაიზარდა, შეიძლება ცუდი გაიზარდა. ესე ვიღაცა ტიპები ხო არსებობდნენ რა, ანუ ჩემსავით პირობითად მე როგორც მიდგებოდა ეს მჭრელების რაღაც არმია თუ სისტემა, ყველა ტიპს ერთნაირად შეიძლება ვერაჭრიდნენ, გესმის? იმიტომ რომ ერთი ყლორტი, როგორც გითხარი, ამ შემჭრელის უფროსის შვილობილი ყლორტია, ან რაღაცა არის, ხო? ანუ გინდა არ გინდა, მაგრამ მასობრივად ვისაც არ მიგვესვლება იმ თავამჭრელთან ვიღაცა X-თან, ხო, სამყაროში. აი ისინი ყველა ერთნაირად ჭრიან. შეიძლება ეს აქ რო 10, 15 თუ 20 თუ რამდენიც გითხარი ყლორტი აყვავილდა, ესენი იმიტომ აყვავილეს, რომ არმია არსებობდეს თუ რაღაცა ვიწრო მენეჯმენტ ჯგუფი არა აქვს მნიშვნელობა, რომ აი ეს ყლორტების სიმრავლე ქონდეს და მართოს. აი ეს არის, გესმის? არს. ესე იგი, თვითონ დაყლორტებულა. ხო, თვითონ აყვავილდა, გესმის? თავის დროზე. ხო, თავის დროზე აყვავილდა და ეხლა ერთობა იმით, რომ შენ არ აყვავილდე. ანუ თორე ჩვენ ხო ვიცით, რომ რა თქმა უნდა შინაგანი თავისუფლების ნაწილი რაც არის ეს არ მონეტიზაცია ამის შეიძლება არ ხდება. ეს ხა აი ანუ თავისით არ ყლორტდება ეხლა მაშინ ანუ ხო მაგრამ ხო და ეგ რა კონსპირაციის რაღაც იმას გავს რა თავისუფლება თუ არის ყვავილობა ხო მითხარი შენ რომ ამ ქვეყანაში თავისუფლების იდეის იდეას არ აქვს უდიდესი ომ ინტერთან მაგრამ ხო შესაძლოა ეს აყლორტება რა არის მეკი აყლორტი მაგრამ შენ მერე თუ და შენ თუ ცდილობ რომ მე რო აყლორტი შენ უნდა თქვა რომ მე მახჩობელა ყვავილი ვარ და უნდა მოუჭრათ ეს ხალხო გაგვეპარა აგვიყვავილ და დავიღუპეთ გაიგე ანუ პრობლემა ის კი არა რომ ვერავინ ვერ ყვავილდება აყვავილებულის გადაჭრაც მოსულა აქ ეგ არის პრობლემა გესმის თავი პრობლემა ის არის რომ ოღონდ ვიღაცებს თავიდანვე ჭრიან და ვიღაცა რომ გაეპარებათ იმიტომ რომ ის აი შეიძლება ისეთი ძალა მოიპოვო რომ ვეღარ მოგჭრან მაშინ კი უბრალოდ არსი არის იმაში რომ თვითონ იმ ტიპებშიც უნდა არსებობდნენ ვიღაცეები ვინც მიხვდება რას აკეთებს ანუ ისინიც ხო ყვავილები არიან რა სადღაც ჩვენ ხო იმ რაღაცაზე ვლაპარაკობთ იდეაზე რამაც ააყვავილა ანუ სადღაც ხო ეს ისიც მიხვდება რა რომ ისიც ყვავილია თუ ადამიანია ნუ ერთი ალეგორია რაღაც შეიძლება მაგრამ ისიც მიხვდება და პლუს ამას ან უბრალოდ არაფრის მომცემ რუტინაში გადავა და სადღაც ერთი კვირა დავავიწყდებით ერთ კვირაში აქ იმდენი რამე აყვავილდება პირობით დროს ვამბო ამ აქ იმდენი რამე აყვავილდება რომ უბრალოდ ვეღარ გერევა ძვირი უჯდება შენ რომ ერთად მოგჭრას რა და ჩვენთან თუ დავამუღამებთ დამტვერვას თუ რაღაცა ჩვენ კონტაქტებს ხო ანუ როგორ გავამრავლებთ ანუ თვითონ უბრალოდ ნახე აქ ფაქტი პრობლემა არის რაში თუ აქ ერთ-ერთმა ყლორტმა იცის რომ
თუ იმ ყვავილებისნაირი ყვავილად გაყიდის თავს, არ მოჭრიან. აი, მოკლედ ადამიანს თუ ყვავილს აქვს არჩევანი რა, ყვავილის არჩევანს აუთხარი, მაგრამ მაინც. ეს რო აყვავილდა, პროჭი ყვავილების ხარეზე იყოს, თუ პროსტა რაც არის იმ ხარეს იყოს, გადარჩენისთვის რა შვება? ანუ ამისთვის ფიზიკური ის რომ ეს აყვავილდა, გაიაზრა რომ ახლა მე თუ შტერა გამოვაჩვენე თავი მომჭრიან, ეს უკვე მოჭრილთავიანი ყვავილია. ხო, ანუ ეგ აყვავილებას არ გავს. არა, ხო და მაგას არ იმედი. აყვავილებულ ყვავილს აქვს შანსი რომ ეგ არჩევანი ქონდეს, თუ ყველა ვარიანტში თავისი თავია. ანუ ეგ არჩევანი აყვავილებულ ყვავილს აქვს. არჩევანი არის იყო მონა შეიძლება შენი აზრით. ანუ შენ თუ ირჩევ რომ იყო მონა. ო, ესე იგი ბოლომდე არ აყვავილდი. არა, არა. შეგიძლია ადამიანს აირჩიო იყო მონა, ანუ მონობა თვითნებური. ო, არჩევანი არ არის. ანუ არჩევანი ხარ შეიძლება იყოს მონა, ანუ მე თუ რამეს ვირჩევ რომ ანუ უკვე არჩევანი გაკეთებული რა, ანუ ეს არ არის. წავედი მონობაზე, აი ეგეთი ამბავი არის. მაგრამ ხო შეიძლება მე თავისუფალი ვარ და გადავწყვიტე რომ სიტყვაზე რაღაც რელიგიურ მიმდინარეობას დაუთმო თელი რიგი არჩევანი, რომელსაც ადრე ჩემი თუ აკეთებდი დაუშვათ რა მეჭამა.